მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში განვიხილავთ 2023 წლის ეროვნულების ტესტს მათემატიკაში პირველ ვარიანტს. დავიწყოთ პირველი მაგალითით. 1.4-ს გამოვაკლოთ 0.5. პირველ რიგში, შერეული რიცხვიც და 10 წილადიც უნდა ჩავწეროთ წილადის სახით. 1.4 იქნება 13, ხოლო 0.5 იქნება 1/2. ახლა კი უნდა გავაერთიანოთ ეს ორი წილადი, საერთო მნიშვნელი იქნება 18, ხოლო რიცხვში გვექნება 26-9, რაც უდრის 17/18-ს. გადავინაცვლოთ შემდეგ მაგალითზე. მოცემული გვაქვს A და B სიმრავლეები და უნდა ვიპოვოთ მათი გაერთიანება. A სიმრავლეში შედის -3, -12, 0, 1, 4 და 7. ხოლო B სიმრავლეში შედის -12, -1, 0, 5 და 7. რაც შეეხება ამ ორი სიმრავლის გაერთიანებას, გაერთიანებაში ჩაიწერება ყველა ელემენტი, რომელიც შედის ან A სიმრავლეში, ან B სიმრავლეში. ხოლო ის ელემენტები, რომლებიც ორივე სიმრავლეში გვხვდება, მხოლოდ ერთხელ ჩაიწერება და არ გამეორდება. შესაბამისად, A და B სიმრავლეების გაერთიანება მოიცავს -12-ს, -3-ს, -1-ს, 0-ს, 1-ს, 4-ს, 5-ს და 7-ს. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. უნდა ვიპოვოთ 74-ის ყველა მარტივი გამყოფის ჯამი. პირველი მარტივი გამყოფი იქნება 2. 74-ს გავყოფთ 2-ზე არის 37. ხოლო 37 იყოფა 37-ზე. შესაბამისად, 74-ის მარტივი გამყოფებია 2 და 37. ჩვენ გვეკითხებოდნენ ამ მარტივი რიცხვების ჯამს, ანუ იქნება პასუხი 39. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. ABC სამკუთხედში M და N წერტილები მდებარეობს შესაბამისად AB და BC გვერდებზე. უნდა ვიპოვოთ BAC კუთხის სიდიდე, თუ ვიცით, რომ MN-ი პარალელური AC-სი, ABC კუთხე 67 გრადუსია, ხოლო MN-C 122. დავხაზოთ ABC სამკუთხედი. დავაწეროთ ასოები. გავავლოთ MN პარალელური წრფე. მოცემული გვაქვს ABC კუთხე, რომელიც 67 გრადუსის ტოლია, და ასევე MNC, რომელიც 122 გრადუსის ტოლია. რადგანაც ჩვენ ვიცით MNC კუთხე, შეგვიძლია გავიგოთ BNM კუთხე. ეს ორი კუთხე არის მოსაზღვრე კუთხები, მათი ჯამი 180 გრადუსის ტოლი უნდა იყოს. ამიტომ კუთხე BNM-ი უდრის 180 გრადუსს, გამოკლებული 122 გრადუსი. რადგანაც MN-ი პარალელური AC-სი, კუთხე BMN-ი უდრის კუთხე BAC-ს. და უდრის 180 გრადუს -67 გრადუსი და -48 გრადუსი. მივიღებთ, რომ კუთხე BAC 45 გრადუსის ტოლია. განვიხილოთ შემდეგი ამოცანა. რომბის დიდი დიაგონალი 10 სანტიმეტრის, ხოლო მცირე დიაგონალი 4 სანტიმეტრის ტოლია. უნდა ვიპოვოთ რომბის პერიმეტრი. დავხაზოთ რომბი, დავაწეროთ ასოები.
და გავალოთ დიაგონალები. AC დიაგონალი და BD დიაგონალი. Mati გადაკვეთის წერტილი იქნება O წერტილი. Ჩვენ ვიცით რომ რომბის დიაგონალები მართი კუთხით იკვეთებიან და შუაზე იყოფიან. Tu ვიცით რომ BD ანუ პატარა დიაგონალი იყო 4 სანტიმეტრის ტოლი, ხოლო AC დიდი დიაგონალი 10 სანტიმეტრის ტოლი, მაშინ AO უდრის 20-ს და უდრის 10-ს ნახევარს. Ხოლო BO უდრის OD-ს და უდრის BD-ს ნახევარს. Ახლა კი განვიხილოთ სამკუთხედი BOC, რომელიც მართკუთხაა და ვიცით კათეტები BO და OC. შესაბამისად გავიგებთ ჰიპოტენუზას BC-ს. BC უდრის ფესვი BO-ს კვადრატს დამატებული OC-ს კვადრატი. შესაბამისად BC არის ფესვი 29-დან. BC არის რომბის გვერდი, რომს ყველა გვერდი ტოლი აქვს, ამიტომ ჩვენ თუ გვაინტერესებს პერიმეტრი, პერიმეტრი უდრის 4 BC-ს. ანუ 4 ფესვი 29-დან. გადავინაცვლოთ შემდეგ მაგალითზე. Unda vipovat matsemuli shualedebis tanakveta. Pirveli shualedi aris minus 2-dan 3-amde, kholo meore shualedia minus pesvi 2-dan pesvi 11-amde. Avigot ritskviti gherdzi da davshtirkhot matsemuli shualedebi. Რადგანაც მინუს 2-დან დახურული ჩხილია, ამიტომ მინუს 2 შედის და რგოლი უნდა გავაფერადოთ, ხოლო 3-დან ღია ჩხილია. ასევე ავიღებთ მეორე რიცხვით ღერძზე მინუს ფესვი 2-ს და ფესვი 11-ს. დავშტრიხოთ მოცემული შუალედები. Და აი ეს იქნება თანაკვეთა. Ის შუალედი, სადაც ორივე რიცხვი ღერძი დაშტრიხულია. Ანუ თანაკვეთაში მივიღებთ მინუს ფესვი 2-დან 3-ამდე. Განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. Იპოვეთ ას მნიშვნელობა. Tu სრულდება შემდეგი ტოლობა და სამართლიანია ნებისმიერი პედაგოგ რიცხვებისათვის. 4S minus 3 куб кубში უდრის 8E кубს minus 36 E კვადრატი გამრავლებული ქუზე minus AP კვადრატი minus 27 ku kubi. Ახლა კი ეს სხვაობა ავიყვანოთ კუბში და გავხსნათ ფრჩხილები. Გვექნება 8 pi kubs minus 36 pi კვადრატი გამრავლებული ქუზე plus 54 pi ku კვადრატი minus 27 კუბი. Და გავუტოლებთ მარჯვენა მხარეს. Ეს ტოლობა რომ სამართლიანი იყოს, აი ეს ნაწილი, ანუ მინუს a უნდა იყოს 54-ის ტოლი. შესაბამისად მინუს a-ს გავუტოლებთ 54-ს და მივიღებთ რომ a უდრის მინუს 54-ს. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. Მოცემული გვაქვს m და n რიცხვები, რომლებიც აკმაყოფილებენ შემდეგ უტოლობებს. Და გვაინტერესებს m-n გამოსახულების მნიშვნელობა, რომელ შუალედს ეკუთვნის. M-ი მეტი არის -2-ზე,
და ნაკლები ანტოლია 7-ზე. ხოლო n მეტი ანტოლია -8-ზე. Და ნაკლებია 4-ზე. Ჯერ ვიპოვოთ უმცირესი მნიშვნელობა m-ს - n-ის. M-ს გამოკლებული n უმცირეს მნიშვნელობას მიიღებს იმ შემთხვევაში, თუ m იქნება უმცირესი, ხოლო n უდიდესი. M უმცირესი შეიძლება იყოს -2, ხოლო n უდიდესი შეიძლება იყოს 4. ამიტომაც გვექნება -2 -4, ანუ -6 ამ გამოსახულების უმცირესი მნიშვნელობა. ფრჩხილი იქნება ღია, რადგანაც m-ი არ უდრის -2-ს და არც n-ი უდრის 4-ს. ამიტომაც -6 ვერასდროს ვერ მიიღწევა. უბრალოდ -6-დან დაიწყება. რაც შეეხება უდიდეს მნიშვნელობას, m-ს გამოკლებული n-ი უდიდეს მნიშვნელობას მიიღწევს იმ შემთხვევაში, თუ m-ი იქნება უდიდესი, ხოლო n-ი იქნება უმცირესი. m-ის უდიდესი მნიშვნელობა შეიძლება იყოს 7, ხოლო n-ის უმცირესი -8. 7-ს -8 არის 15, ამიტომაც მივიღებთ შუალედს -6-დან 15-ის ჩათვლით. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. საკოორდინატო ბადი დაფარულ სიბრტყეზე მოცემულია -4-დან 2-მდე შუალედზე განსასრული y-ი უდრის fx ფუნქციის გრაფიკი. გვაინტერესებს ქვემოთ ჩამოთვლილთაგან, რომელ შუალედშია მოთავსებული ამ ფუნქციის მნიშვნელობათა სიმრავლე. რომ დავადგინოთ, რომელ შუალედშია მოთავსებული ამ ფუნქციის მნიშვნელობათა სიმრავლე, უნდა შევხედოთ გრაფიკს და განსაზღვროთ y-ის უმცირესი და უდიდესი წერტილი, რომელიც შეესაბამება ამ გრაფიკს. შესაბამისად, ეს შუალედი იქნება -5-დან 3-მდე, რადგანაც გრაფიკის უმცირესი წერტილი შეესაბამება y-ღერძის -5 წერტილს, ხოლო უდიდესი წერტილი 3-ს. რაც შეეხება შემდეგ სავარჯიშოს, x კვადრატს მინუს a პლუს 4 ჯერ x პლუს 2 აუდრის 0 განტოლების ფესვების ჯამი 3-ის ტოლია, რას უდრის ამ ფესვების ნამრავლი. გადავიწეროთ განტოლება. მოცემული გვაქვს, რომ ფესვების ჯამი არის 3-ის ტოლი. ფესვების ჯამი უდრის მინუს b შეფარდებული 100-დან. შესაბამისად, ეს უდრის 100 პლუს 4 შეფარდებული 1-დან და პირობის მიხედვით ეს უდრის 3-ს. აქედან გამომდინარე a უდრის -1-ს. რაც შეეხება ფესვების ნამრავლს. ფესვების ნამრავლი უდრის c შეფარდებული 100-დან, რაც 200 უდრის. 100-ს ნაცვლად ჩავწერთ -1-ს და მივიღებთ, რომ ფესვების ნამრავლი -2-ის ტოლია. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. წესიერი ხუთკუთხედის ერთი წვეროდან გამომავალ ორ დიაგონალს შორის კუთხე ტოლია და უნდა ავარჩიოთ ჩამოთვლილი პასუხებიდან. დავხაზოთ წესიერი ხუთკუთხედი და გავავლოთ ორი დიაგონალი. ჩვენ გვეკითხებიან აი ამ ბეტა კუთხეს. პირველ რიგში დავადგინოთ ხუთკუთხედის თითოეული კუთხე რას უდრის. ყველა კუთხე იქნება ტოლი, რადგანაც წესიერი ხუთკუთხედი გვაქვს. და აი ამ ფორმულით შეგვიძლია დავადგინოთ რას უდრის თითოეული კუთხე. 180 გრადუსი გამრავლებული n-2-ზე და ეს შეფარდებული n-თან. სადაც n-ი არის გვერდების რაოდენობა. შესაბამისად მივიღებთ 180 გრადუსი გამრავლებული 5-4-თან შეფარდებული 5-თან, რაც უდრის 108 გრადუსს. ანუ ხუთკუთხედის წესიერი ხუთკუთხედის თითოეული კუთხე არის 108 გრადუსის ტოლი. თუ დავაწერთ ასოებს მოცემულ ხუთკუთხედს და ამოვხაზავთ ABC-ს ამ კუთხეს, რომელიც არის ტოლფერდა, რადგან AB და BC არის ხუთკუთხედის გვერდები და რადგანაც წესიერია ისინი ერთმანეთს უდრის, კუთხე B არის 108 გრადუსის ტოლი
შესაბამისად, ადაცე კუთხეები ერთმანეთის ტოლი უნდა იყოს, რადგანაც ტოლფერდა სამკუთხედია და ფუძესთან მდებარე კუთხეებია. Ანუ კუთხე A უდრის კუთხე C-ს და უდრის 180 გრადუს მინუს 108 გრადუსი შეფარდებული ორთან. ეს კი უდრის 36 გრადუს. Თუ A და C კუთხეები, შესაბამისად აი ეს კუთხეები 36 გრადუსის ტოლია. CDF სამკუთხედშიც CDF კუთხეები ასევე 36 გრადუსის ტოლი იქნება. ახლა კი დავადგინოთ რას უდრის ბეტა კუთხე. ბეტა კუთხე უდრის BCD კუთხეს, ანუ 108 გრადუს გამოკლებული BCA და DCF კუთხეები. და ეს უდრის 36 გრადუს. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. კლასში გოგონათა რაოდენობა 4-ით მეტია ბიჭების რაოდენობაზე. ამ კლასის ბიჭებისა და გოგონების რაოდენობების გამომსახველ წრიულ დიაგრამაზე გოგონების შესაბამისი სექტორის ცენტრალური კუთხე 48 გრადუსით მეტია ბიჭების შესაბამისი სექტორის ცენტრალურ კუთხეზე. გვაინტერესებს, რამდენი მოსწავლე სწავლობს ამ კლასში. Თუ ბიჭების რაოდენობას ავღნიშნოთ x-ით, მაშინ გოგონები იქნებიან x + 4. რაც შეეხება ცენტრალურ კუთხეებს, გოგონების შესაბამისი ცენტრალური კუთხე 48 გრადუსით მეტია ბიჭების შესაბამის ცენტრალურ კუთხესთან. ამიტომაც, თუ ბიჭების ცენტრალური კუთხე იქნება n გრადუსი, გოგონების იქნება n გრადუს დამატებული 48 გრადუსი, რაც ჯამში უნდა იყოს 360 გრადუსი. აქედან მივიღებთ, რომ n უდრის 156 გრადუს. ახლა კი თუ ბიჭების რაოდენობას შევაფარდებთ კლასში არსებული ბავშვების რაოდენობასთან, ანუ 2x + 4-თან, და გავამრავლებთ 360 გრადუსზე, უნდა მივიღოთ ბიჭების შესაბამისი ცენტრალური კუთხე. Anu 156 ჩვენს შემთხვევაში. Აქედან გავიგებთ, რომ x-ი უდრის 13-ს. Anu ბიჭების რაოდენობა არის 13, გოგოების რაოდენობა არის x + 4 17 და სულ კლასში იქნება 13 + 17, anu 30 ბავშვი. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. წესიერი ოთხკუთხა პირამიდის ფუძის გვერდის სიგრძე 2 მეტრია, ხოლო პირამიდის სიმაღლე 6 მეტრი. უნდა ვიპოვოთ პირამიდის მოცულობა. პირამიდის მოცულობა უდრის 1/3 გამრავლებული a კვადრატზე და გამრავლებული h-ზე, სადაც a არის გვერდი, ხოლო h-ი არის სიმაღლე. A მოცემული გვაქვს, რომ არის 2, ხოლო h-ი არის 6. შესაბამისად, მოცულობა უდრის 8-ს. რაც შეეხება შემდეგ სავარჯიშოს. საკოორდინატო სიბრტყეზე m ვექტორით განსაზღვრული პარალელური გადატანით m წერტილი გადადის p წერტილში. უნდა ვიპოვოთ რას უდრის a + b. m წერტილი კოორდინატებით 2 და -3 გადადის m ვექტორით კოორდინატებით a და b p წერტილში, რომლის კოორდინატებია -1 და 4. რადგანაც გვაქვს პარალელური გადატანა, m-ის x კოორდინატს, ანუ 2-ს დამატებული a უნდა უდრიდეს p-ს x კოორდინატს, ანუ -1-ს. ხოლო m-ის y კოორდინატი -3 დამატებული m ვექტორის y კოორდინატი b უნდა უდრიდეს s y კოორდინატს 4-ს. აქედან მივიღებთ, რომ a უდრის -3-ს, ხოლო b უდრის 7-ს.
Შესაბამისად 100 პლუს b უდრის მინუს 3-ს პლუს 7-ს, რაც უდრის 4-ს. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. ორი ქალისა და ექვსი მამაკაცისგან შემდგარი ჯგუფიდან უნდა შეიჭეს სამწევრიანი დელეგაცია. რამდენი განსხვავებული გზით შეიძლება დელეგაციის შედგენა ისე, რომ მის წევრებს შორის ერთი ქალი მაინც იყოს. პირველ რიგში დავთვალოთ რამდენი ვარიანტი შეიძლება იყოს, როდესაც 8 კაციდან ვირჩევთ 3 კაციან დელეგაციას. ანუ ეს არის C 8-დან 3. ეს უდრის 8-ის ფაქტორიალი შეფარდებული 8-ს მინუს 3-ის ფაქტორიალთან, ანუ 5-ის ფაქტორიალთან და ეს გამრავლებული 3-ის ფაქტორიალზე. ეს უდრის 56-ს. ანუ სულ არის 56 ვარიანტი, როდესაც 8 კაციდან ვირჩევთ 3 კაცს. მაგრამ ჩვენ არ გვაწყობს ის შემთხვევა, როდესაც ამ 3 ადამიანიდან 3-ივე არის კაცი. ამიტომაც ამ 56 ვარიანტს უნდა გამოვაკლოთ შემდეგი. C 6-დან 3. ეს უდრის 6-ის ფაქტორიალი შეფარდებული 6 მინუს 3-ის ფაქტორიალი გამრავლებული 3-ის ფაქტორიალთან. რაც უდრის 20. 56-ს ახლა უნდა გამოვაკლოთ 20 და მივიღებთ 36-ს. ანუ ის ვარიანტები, სადაც 3-დან 1-ი მაინც იქნება ქალი. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. მოცემული გვაქვს x, y, z და t დადებითი რიცხვები, რომლებიც ქმნიან არითმეტიკულ პროგრესიას. და სხვაობა განსხვავდება ნულისაგან. უნდა გამოთვალოთ შემდეგი გამოსახულების მნიშვნელობა. მოცემული გვაქვს x, y, z და t. რადგანაც ეს რიცხვები ქმნიან არითმეტიკულ პროგრესიას, y, z და t შეგვიძლია ჩავწეროთ x-ის მეშვეობით. y უდრის x დამატებული d, სადღაც x არის პირველი წევრი ამ არითმეტიკული პროგრესიის მოცემული წევრებიდან და d არის სხვაობა. რა შეიძლება z-ს? z იქნება x დამატებული 2d, ხოლო t იქნება x დამატებული 3d. ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი გამოსახულების მნიშვნელობა. t კვადრატს მინუს x კვადრატი შეფარდებული z კვადრატს მინუს y კვადრატთან. t-ს ნაცვლად ჩავწერთ x პლუს 3d-ს. x-ი უცვლელი დარჩება. z-ის ნაცვლად შევიტანთ x პლუს 4d-ს, ხოლო y-ის ნაცვლად შევიტანთ x პლუს d-ს. შემდეგ გავამარტივებთ ამ გამოსახულებას, გავხსნით ფრჩხილებს და მივიღებთ, რომ 9d კვადრატს დამატებული 6xd შეფარდებულია 3d კვადრატს პლუს 4dx-თან. მრიცხველიდან ჩხილებს გარეთ გავიტანოთ 3. ჩხილებში დაგვრჩება 3d კვადრატს დამატებული 2dx-ი შეფარდებული 3d კვადრატს პლუს 4dx-თან. ესენი შეიკვეცება და დაგვრჩება, რომ მოცემული გამოსახულების მნიშვნელობა 3-ის ტოლია. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლი 700-ის ტოლია. ქვემოთ მოყვანილი გამონათქვამებიდან რომელია აუცილებლად ჭეშმარიტი? ეს სავარჯიშო შეგვიძლია გავაკეთოთ გამორიცხვის მეთოდით. მაგალითად, ავიღოთ ერთ რიცხვად 70, ხოლო მეორე რიცხვად 10. 70 გამრავლებული 10-ზე უდრის 7-ს. და განვიხილოთ თითოეული პასუხი. თუ ჩვენი რიცხვებია 70 და 10, ბ ვარიანტში წერია, რომ ამ რიცხვების ჯამი არ იყოფა 5-ზე.
60 plus 10 არის 80 და 80 იყოფა 5-ზე. ამიტომაც B არ იქნება ჭეშმარიტი. G-ში წერია, რომ ამ რიცხვების ჯამი არ იყოფა 2-ზე. 60 plus 10 ნამდვილად გაიყოფა 2-ზე და ასევე ამ რიცხვების ჯამი გაიყოფა 10-ზე, რადგანაც ამ რიცხვების ჯამი არის 80. ამიტომაც აუცილებლად ჭეშმარიტი იქნება A, ამ რიცხვების ჯამი არ გაიყოფა 7-ზე. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. რიცხვით ღერძზე აღებულია A, B და C წერტილები, ისე რომ C წერტილი მდებარეობს A და B წერტილებს შორის. და AC ისე შეფარდება CB-ს როგორც 2:3. რას უდრის იმის ალბათობა, რომ AB მონაკვეთიდან შემთხვევით არჩეული წერტილი მოხვდება CB მონაკვეთის შუა წერტილსა და C წერტილს შორის. ავიღოთ AB მონაკვეთი. ავიღოთ C წერტილი. AC ისე შეფარდება CB-ს როგორც 2:3. ანუ AC-ს დავაწეროთ 2x, ხოლო CB-ს დავაწეროთ 3x. ახლა კი უნდა ავიღოთ M წერტილი, რომელიც არის CB მონაკვეთის შუა წერტილი. ანუ CM იქნება 1.5x და MB-ც იქნება 1.5x. ახლა კი გვაინტერესებს იმის ალბათობა, რომ არჩეული წერტილი მოხვდება CB მონაკვეთის შუა წერტილსა და C წერტილს შორის. ამისთვის უნდა ვიპოვოთ CM-ის შეფარდება AB-სთან, რადგანაც ჩვენ გვაინტერესებს იმის ალბათობა, რომ არჩეული წერტილი მოხვდება აი ამ შუალედში. CM-ი არის 1.5x, ხოლო AB არის 5x. ამიტომაც ამის ალბათობა იქნება 3/5. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. იპოვეთ A პარამეტრის ყველა იმ მნიშვნელობათა სიმრავლე, რომელთათვისაც f(x)-ი უდრის ლოგარითმი ფუძით 500-2x ფორმულით განსაზღვრული ფუნქცია არის ზრდადი. მოცემული გვაქვს f(x)-ი უდრის ლოგარითმი 500-2 ფუძით და არგუმენტი არის x. ჩვენ გვინდა, რომ ეს ფუნქცია იყოს ზრდადი. ფუნქცია რო ზრდადი იყოს, ფუძე უნდა იყოს 1/3, ანუ 500-2 უნდა იყოს 1/3. აქედან მივიღებთ, რომ a უნდა იყოს 3/5. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. ABC სამკუთხედში მოცემული გვაქვს, რომ AB უდრის 3 სმ, კუთხე A უდრის 75 გრადუს, ხოლო კუთხე B უდრის 45 გრადუს. უნდა ვიპოვოთ AC გვერდის სიგრძე. პირველ რიგში დავხაზოთ მოცემული სამკუთხედი. კუთხე A არის 75 გრადუსის ტოლი. კუთხე B არის 45 გრადუსის ტოლი. ასევე მოცემული გვაქვს, რომ AB არის 3 სმ ტოლი. და უნდა ვიპოვოთ რას უდრის AC. ამისათვის პირველ რიგში უნდა გავიგოთ კუთხე C რას უდრის. კუთხე C უდრის 180 გრადუს გამოკლებული კუთხე A, რომელიც 75 გრადუსის ტოლია, და გამოკლებული კუთხე B, რომელიც 45 გრადუსის ტოლია. და ეს უდრის 60 გრადუს. ახლა კი სინუსების თეორემის მეშვეობით ვიპოვოთ AC გვერდი. სინუსების თეორემის მიხედვით AB ისე შეფარდება მისი მოპირდაპირე კუთხის სინუს, რომელიც არის C კუთხე, სინუს კუთხე C, როგორც AC გვერდი შეფარდება მისი მოპირდაპირე კუთხის სინუს, ანუ სინუს კუთხე B. ახლა კი ჩავსვათ, რაც ვიცით. AB არის 3, კუთხე C არის 60 გრადუსიანი, სინუს 60 გრადუსი არის ფესვის 3 შეფარდებული 2-თან, S უდრის AC შეფარდებული, B კუთხე არის 45 გრადუსიანი, სინუსი 45 გრადუსი არის ფესვი 2 შეფარდებული 2-თან და აქედან მივიღებთ, რომ AC უდრის ფესვი 6. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო.
უჯრედებიან ფურცელზე, რომლის თითოეული უჯრა ერთი ერთეულის ტოლია, გვაქვს მოცემული A და B ვექტორები, რომელთა სათავე და ბოლო წერტილები ემთხვევა უჯრების წვეროებს. ამ სურათზე დაყრდნობით უნდა ვიპოვოთ A და B ვექტორების სკალარული ნამრავლი. პირველ რიგში უნდა ვიპოვოთ A და B ვექტორის კოორდინატები. ამისათვის თითოეული ვექტორის ბოლოს კოორდინატებს უნდა გამოვაკლოთ სათავის კოორდინატები. Anu romi povod A vektoris x koordinati, A vektoris bolos x koordinati, unda kam ovaklot A vektoris satavis x koordinati. Shesavam isat, mi vihept rom A vektoris koordinati bia, minus 1 da 3. Kholo B vektoris koordinati bia, 3 da minus 2. Ახლა კი უნდა ვიპოვოთ ამ ორი ვექტორის სკალარული ნამრავლი. სკალარული ნამრავლის დროს შესაბამისი კოორდინატები უნდა გადავამრავლოთ ერთმანეთზე და შევკრიბოთ. ანუ 3-ჯერ მინუს 1-ს უნდა დავუმატოთ მინუს 2-ჯერ 3. და ეს იქნება მინუს 9. გადავინაცვლოთ შემდეგ ამოცანაზე. ყუთში მოთავსებულია ერთი ზომისა და მოდელის ორი წყვილი ყავისფერი და სამი წყვილი შავი ფეხსაცმელი. ფეხსაცმლის წყვილი შედგება მარცხენა და მარჯვენა ფეხსაცმლისაგან. ნიკა შემთხვევით იღებს ორ ფეხსაცმელს, იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ შერჩეული ფეხსაცმლები შექმნის ერთი ფერის წყვილს. Anu ჩვენ სულ გვაქვს 10 ფეხსაცმელი, 2 წყვილი ყავისფერი, 3 წყვილი შავი. შესაბამისად 4 ყავისფერი ფეხსაცმელი და 6 შავი ფეხსაცმელი. ჯერ დავთვალოთ იმის ალბათობა, რომ ნიკა მოიღებს 2 ფეხსაცმელს და ეს შეადგენს ყავისფერ წყვილს. ამ 4 ყავისფერი ფეხსაცმლიდან 2 მარცხენა, ხოლო 2 მარჯვენა. თქვათ, პირველი ამოიღოს მარცხენა ყავისფერი ფეხსაცმელი. ამის ალბათობა არის 2 შეფარდებული 10-თან. რადგანაც სულ 2 მარცხენა ყავისფერი ფეხსაცმელია, ხოლო ჯამში ყველა ფეხსაცმელი არის 10. და ეს უნდა გავამრავლოთ იმის ალბათობაზე, რომ ამოიღებს ასევე ყავისფერ ფეხსაცმელს, ოღონდ მარჯვენა წყვილს. მარჯვენა გვაქვს 2 ასევე, ანუ 2 შეფარდებული 9-თან. საერთო რაოდენობასთან ფეხსაცმელების, რაც დარჩა 1 ფეხსაცმელის ამოღების შემდგომ. ამას უნდა დავუმატოთ ალბათობა, რომ ამოიღებს შავ წყვილს. თქვათ, პირველი ამოიღოს შავი მარცხენა ფეხსაცმელი. სულ ასეთი არის 3 10-დან. გამრავლებული ალბათობაზე, რომ ამოიღებს მარჯვენა შავს. ანუ გამრავლებული 3/9-ზე. და ეს უნდა გავამრავლოთ 2-ზე, რადგანაც შეიძლება პირიქით მოხდეს. ანუ ჯერ ამოიღოს მარჯვენა, ხოლო შემდეგ მარცხენა. რაც მოგვცემს 13 შეფარდებული 90-თან გამრავლებული 2-ს. და ეს უდრის 13/45-ს. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. მოცემული გვაქვს f(x) ფუნქცია და უნდა ვიპოვოთ ამ ფუნქციის განსაზღვრის არე. f(x) ფუნქცია უდრის ფესვი x - 3 შეფარდებული x + 5-დან. რადგანაც ეს არის ფესქვეშა გამოსახულება x - 3 შეფარდებული x + 5-დან, უნდა იყოს მეტიან ტოლი 0-ზე. ამასთანავე წილადის ნიშნელი x + 5 არ უნდა იყოს 0-ის ტოლი. შესაბამისად x-ი არ უნდა იყოს -5-ის ტოლი, ხოლო პირველი გამოსახულებიდან x-ი ეკუთვნის სიმრავლეს -ის უსასრულობიდან -5-ის ჩათვლით გაერთიანებული 3-დან + უსასრულობამდე. რადგანაც ამ წილადის ფესვები გამოვა, რომ არის 3 და -5, რადგანაც გვაქვს მეტობა, უნდა დავშტრიხოთ
Pesobs garet, anu aku ekneba minus 5 da 3 da ishtriheba pesobs garet, magram sabalo pasukhshi ar chaitvleba minus 5, radganats rodesats x minus 5 udris mishmlani ikneba 0 stol. Amitomats pasukhshi x ekutnis simravles minus usasrulobidan. Minus 5 chautvlelat gaertianebuli 3-dan plus usasrulobande. Khalo 3-s chautvlit. Ganukhilat shemdegi savarjisho. Ქვემო ჩამოთვლილ უტოლობათა სისტემებიდან ერთ-ერთის ამონახს და სიმრავლე გამოსახულია OXY საკოორდინატო სიბრტყეზე მუქი ფერით. Უნდა ვიპოვოთ ეს უტოლობათა სისტემა. Პირველ რიგში ავაგოთ გრაფიკი. Საკოორდინატო სიბრტყე Y ღერძი და X ღერძი. Ფუნქციის გრაფიკი არის წრფე და Y ღერძს კვეთს 0,4 წერტილში. Ხოლო x ღერთს კვეთს 5-0 წერტილში. Ანუ აი ამ ორ წერტილზე გადის. Ეს იყოს A წერტილი. Ეს B წერტილი. Ანუ A წერტილის კოორდინატები არის 0 და 4. B წერტილის კოორდინატებია 5 და 0. Და ეს წრფე გადის ამ ორ წერტილზე. Რაც შეეხება წრფე რა ფუნქციით მოიცემა? Წრფე მოიცემა შემდეგი ფუნქციით y უდრის ax plus b. Რადგანაც ეს წრფე გადის ამ ორ წერტილზე, x და y კოორდინატებს ჩავსვავთ მოცემულ ფორმულაში. 4 უდრის 0 გამრავლებული a-ზე დამატებული b. აქედან მივიღებთ რომ b უდრის 4-ს. ხოლო b წერტილის მიხედვით 0 უდრის 5 გამრავლებული a-ზე და დამატებული b. რადგანაც b 4 სტოლია, მივიღებთ რომ a უდრის მინუს 4 მეხუთედი. Ახლა კი ჩავსვათ a და b და მივიღებთ რომ y უდრის მინუს 4 მეხუთედი გამრავლებული x-ზე დამატებული 4. Ახლა კი თუ ყველაფერს გადავამრავლებთ 5-ზე, მივიღებთ რომ 5y უდრის მინუს 4x დამატებული 20. გადმოვიტანოთ მინუს 4x ტოლობის მარცხენა მხარეს, მივიღებთ 5y პლუს 4x უდრის 20. ახლა კი შევხედოთ პასუხებს და მოცემული პასუხებიდან იქნება პირველი, რადგანაც წრფის ზედა მხარე არის დაშტრიხული, გვექნება 4x + 5y მეტი ან ტოლია 20-ზე. რომ ყოფილიყო ქვედა მხარე დაშტრიხული, იქნებოდა ნაკლები ან ტოლია. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიში. რისი ტოლია კოსინუს კვადრატ ალფა თუ ტანგენს ალფა უდრის 3-ს? ტანგენს ალფა უდრის 3-ს. გვაქვს შემდეგი ტრიგონომეტრიული ფორმულა 1 + ტანგენს კვადრატ ალფა უდრის 1 შეფარდებული კოსინუს კვადრატ ალფასთან. Და ჩვენ ვეძებთ კოსინუს კვადრატ ალფას. შესაბამისად 1 + 3-ის კვადრატი 9 უდრის 1 შეფარდებული კოსინუს კვადრატ ალფასთან. აქედან კოსინუს კვადრატ ალფა უდრის 1/1-ს. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. Birtvis siptqit kvetisas migebuli tsris phartobi aris 24 pi santimetr kvadrat. Ras udris am birtvis tsentridan kvet siptqamde manzili. Tu birtvis radiusi aris 5 santimetri. Pirval rikshi davkhazot birtvi. Avigot birtvis tsentri da aseve kvetis tsentri. Ჩვენ ვიცით კვეთის ფართობი S უდრის 24 პის. Კვეთის რადიუსი იყოს პატარა R, ხოლო ბირთვის რადიუსი იყოს დიდი R. ჩვენ ვიცით რომ ბირთვის რადიუსი უდრის 5 და უნდა ვიპოვოთ აი ეს მანძილი. დავარქვათ H. რადგანაც გვაქვს მოცემული კვეთის
Partobi, 24π, unda gavutolot pi r kvadrats. Akedan miwiqebt rom r-i udris p-s-i 24-dan. Ახლა კი მოცემული გვაქვს მართკუთხა სამკუთხედი, სადაც a-ში და პატარა r-ი არის კათეტები, ხოლო დიდი r-ი არის ჰიპოტენუზა. Ანუ ამ შემთხვევაში ბირთვის რადიუსი. Შესაბამისად დიდი r-ის კვადრატი უდრის a-ის კვადრატს დამატებული პატარა r-ის კვადრატი. Ჩვენ ვიცით პატარა r-ი და ვიცით დიდი r-ი. Ჩავსოთ და მივიღებთ რომ a-ში უდრის p-სვი 5 ის კვადრატს 25 გამოკლებული ფესვი 24-ის კვადრატი 24 და ეს უდრის 1-ს. Გავარჩიოთ შემდეგი სავარჯიშო. Რომელ წერტილში გადაყავს -3-4 წერტილი ჰომოთეტია ცენტრით -1-3 წერტილში და კოეფიციენტით k უდრის -1-ს. Ავიღოთ საკოორდინატო სიბრტყე. Gwaqs moçamuli a certili, romlis koordinatebits ari -3 -4. Ai ak aris a certili. Aseve gwaqs homotetis centri, romelits aris -1-3 certili. Ai ak aris homotetis centri, davatserot o certili. Da unda vipovat sad gadava a certili homotetis am centrit. Audris -1. Raz gvebneba Audris -1. Radganats k aris uarqopiti, es nishnavs ro atsertili gadainatsvlebs homotetis tsentris sapirespiro mkhares da radganats 1 stoli ari k -1 stoli, 1 am shemtkhovshi gvebneba imas rom manzili ar sheitsvleba. Anu atsertilidan o tsertilamde ra manzilits aris zustad igive unda კონდეს 20 წერტილიდან საპირისპირო მხარეს. შესაბამისად, რადგან 20 წერტილის კოორდინატებია -1 და 3, ხოლო a წერტილის -3 -4, -3-დან a წერტილის x კოორდინატიდან 20 წერტილის x კოორდინატამდე არის 2 ერთეული. ასევე უნდა გადავთვალოთ საპირისპირო მხარეს 2 ერთეული. ამიტომაც მივიღებთ a' წერტილს სადაც მისი x კოორდინატი იქნება 1 სტოლი -3-დან -1-მდე 2 ერთეული გვაქვს -1-დანაც 2 ერთეული უნდა გადავთვალოთ. ახლა კი y კოორდინატებს შევხედოთ, გვაქვს -4 აწერტილის კოორდინატი, ხოლო ცენტრის კოორდინატი y-ი არის 3, ანუ 7 ერთეულია გადათვლილი, შესაბამისად 3-დანაც უნდა გადავთვალოთ 7 ერთეული, ანუ 10. Შესაბამისად, a წერტილი გადმოინაცვლებს a' წერტილში კოორდინატებით 1 და 10. Რაც შეეხება შემდეგ სავარჯიშოს, 10 გრამი სპირტის ხსნარი შეიცავს 0.5 გრამ სპირტს. Რამდენი გრამი სპირტი უნდა დავამატოთ ამ ხსნარს, რომ მასში სპირტის კონცენტრაცია გახდეს 20% სტორი. თავდაპირველად სპირტის კონცენტრაცია რომ დავადგინოთ 0.5, უნდა შევაფარდოთ 10-თან. Ამის შემდეგ უნდა დავამატოთ გარკვეული რაოდენობის სპირტი, რომ გახდეს სპირტის კონცენტრაცია 20%. Როდესაც გარკვეული რაოდენობის სპირტს დავამატებთ, გვექნება 0.5 დამატებული x-ი და ასევე საერთო რაოდენობა სითხისას დაემატება ეს x-ი. Და ეს გამოსახულება უნდა იყოს 20% სტოლი, ანუ 20% იგივე 1/5-ია. ეს უნდა გავუტოლოთ 1/5-ს. ამოხსნით ამ განტოლებას და მივიღებთ რომ x-ი უდრის 15/4-ს. Ანუ 15/4 მილიგრამის სპირტი უნდა დავამატოთ, რომ ისი კონცენტრაცია გახდეს 20%. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. Თუ ლოგარითმი ფუძით 3/7 უდრის 100, მაშინ ლოგარითმი 21 ფუძით 9 უნდა ვიპოვოთ. ლოგარითმი 3-ის ფუძით 7 უდრის 100. აქედან 3 ხარისხად a უდრის 7-ს.
Da unda vipqavt logaritmi 21-ის ფუძით 9. Ეს უდრის ლოგარითმი 21 შეგვიძლია წარმოვადგინოთ როგორც 3 ჯერ 7 ახლა 7 ვიცით რომ არის იგივე 3 ხარისხად a ლოგარითმი 3 გამრავლებული 3 ხარისხად a-ზე არგუმენტი არის 9 3 გამრავლებული 3 ხარისხად a-ზე არის 3 ხარისხად 1 პლუს a ლოგარითმი ფუძით 3 ხარისხად 1 პლუს a ცხრა ეს უდრის ლოგარითმი 3 ხარისხად 1 პლუს a 9 წარმოვადგინოთ როგორც 3-ის კვადრატი და ეს უდრის ხარისხების შეფარდებას, ანუ 2 შეფარდებული 1 პლუს a-სთან. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. მართკუთხედის ფორმის 2 ნაკვეთს ტოლი ფართობები აქვს. პირველი ნაკვეთის გვერდების შეფარდება 3-4-თან, ხოლო მეორე ნაკვეთის გვერდების შეფარდება 4-5-თან. უნდა ვიპოვოთ პირველი ნაკვეთის პერიმეტრის შეფარდება მეორე ნაკვეთის პერიმეტრთან. ესე იგი მოცემული გვაქვს ორი ნაკვეთი, რომელთაც აქვთ მართკუთხედის ფორმა. მათი გვერდები შეფარდება ისე როგორც 3-4-თან და მეორე ნაკვეთის 4-5-თან. დავაწეროთ 4y და 5y. და ჩვენ ვიცით, რომ მართი ფართობები არის ტოლი. პირველი ნაკვეთის ფართობი იქნება 3x გამრავლებული 4x-ზე. ანუ 12x კვადრატი. ხოლო მეორე ნაკვეთის ფართობი იქნება ეს 2 უდრის 4y გამრავლებული 5y-ზე, ანუ 20y კვადრატი. რადგანაც ფართობები ტოლია, 12x კვადრატი უნდა გავუტოლოთ 20y კვადრატს. აქედან მივიღებთ, რომ x-ი უდრის ფესვი 5^13-დან გამრავლებული y-ზე. ახლა კი ჩავწეროთ პერიმეტრები. პირველი ნაკვეთის პერიმეტრი იქნება 2 ჯერ 3x დამატებული 4x. რაც უდრის 14x. ხოლო მეორე ნაკვეთის პერიმეტრი იქნება 2 ჯერ 4y დამატებული 5y. რაც უდრის 18y. ჩვენ გვაინტერესებს პირველი ნაკვეთის პერიმეტრის შეფარდება მეორე ნაკვეთის პერიმეტრთან. ანუ 14x უნდა შევაფარდოთ 18y-თან. ახლა კი x-ის ნაცვლად ჩავწერთ აი ამ გამოსახულებას. 14 გამრავლებული ფესვი 5/13 გამრავლებული y-ზე შეფარდებული 18y-თან. და ეს უდრის 7 ფესვი 5 შეფარდებული 9 ფესვი 3-თან. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. უნდა ვიპოვოთ ლოგარითმი მოდულში x-5 ფესვით 7 უდრის 0 განტოლების ფესვების ნაპრალი. პირველ რიგში არგუმენტი, რომელიც არის მოდულში x-5, უნდა იყოს მეტი 0-ზე. ამისთვის x-ი არ უნდა უდრიდეს 5-ს. ხოლო მეორე მხრივ, არგუმენტი, რომელიც არის x-5 მოდულში, უნდა უდრიდეს 7 ხარისხად 0-ს. აქედან გამომდინარე x-5 მოდულში უდრის 1-ს, x-5 უდრის 1-ს, ან x-5 უდრის -1-ს. აქედან x-ი უდრის 6-ს, ან x-ი უდრის 4-ს.
Oriwe pasuhi aris shesadzlebeli da chven gvekitkhobden pesobis namravs, anu x1 gamravlebuli x2 ze. Es udris 6-4-s da udris 24-s. Gadavinatsvat shemdeg savarjishoze. Ben geometriuli progressis tsevrebi akmaqopileben shemdeg tolobebs. Unda vipavot am progressis mnishvneli. Პირველ რიგში შეგვიძლია ორივე ტოლობა ჩავწეროთ სისტემის სახით. რადგანაც მოცემული გვაქვს გეომეტრიული პროგრესია, თითოეული წევრი შეგვიძლია ჩავწეროთ B1-ისა და ნიშნულის მეშვეობით, ანუ B1-ისა და Q-ს დახმარებით. B1-ი დარჩება უცვლელი. B2-ის ნაცვლად ჩავწერთ B1-ი გამრავლებული Q-ზე. დამატებული B3 უდრის B1-ი გამრავლებული Q კვადრატზე. Რაც შეეხება B4-ს, B4 უდრის B1-ი გამრავლებული Q კუბზე და B5 უდრის B1-ი გამრავლებული Q ხარისხად 4-ზე და ეს უდრის 1-ს. ასევე ჩავწერთ ქვედა განტოლებასაც. B6-ი არის B1-ი გამრავლებული Q ხარისხად 5-ზე. დამატებული B1-ი გამრავლებული Q ხარისხად 6-ზე, დამატებული B1-ი გამრავლებული Q ხარისხად 7-ზე, დამატებული B1-ი გამრავლებული Q ხარისხად 8-ზე და დამატებული B1-ი გამრავლებული Q ხარისხად 9-ზე. ეს უდრის 32-ს. ახლა ორივე ტოლობიდან უნდა გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ B1-ი. Zeta ტოლობაში დაგვრჩება ფრჩხილებში 1 პლუს Q პლუს Q კვადრატი პლუს Q კუბი პლუს Q ხარისხად 4. ეს უდრის 1-ს. რაც შეეხება მეორე ტოლობას, აქაც გავიტანთ B1-ს. ფრჩხილებში დაგვრჩება Q ხარისხად 5. დამატებული Q ხარისხად 6-ი, დამატებული Q ხარისხად 7-ი, დამატებული Q ხარისხად 8 და დამატებული Q ხარისხად 9. ეს უდრის 32-ს. ახლა კი ქვედა ტოლობას შევაფარდებთ ზედა ტოლობასთან, B1-ები შეიკვეცება და მივიღებთ, რომ Q ხარისხად 5-ს დამატებული Q ხარისხად 6-ი, დამატებული Q ხარისხად 7-ი, დამატებული Q ხარისხად 8 და პლუს Q ხარისხად 9 შეფერდებული 1 პლუს Q პლუს Q კვადრატი პლუს Q კუბი პლუს Q ხარისხად 4-თან უდრის 32 შეფერდებული 1-თან, ანუ 32-ს. ახლა კი ზედა გამოსახულებიდან, ანუ რიცხველიდან, ფრჩხილებს გარეთ უნდა გავიტანოთ Q ხარისხად 5. და ფრჩხილებში ზუსტად დაგვრჩება ამ წილადის მნიშვნელი და ისინი ერთმანეთთან შეიკვეცება. ანუ როდესაც რიცხველიდან გავიტანთ Q ხარისხად 5, ფრჩხილებში დაგვრჩება 1 პლუს Q პლუს Q ხარისხად 2 პლუს Q ხარისხად 3 პლუს Q ხარისხად 4, რაც შეიკვეცება წილადის მნიშვნელთან. შესაბამისად მივიღებთ, რომ Q ხარისხად 5 უდრის 32-ს და აქედან Q უდრის 2-ს. ანუ ამ გეომეტრიული პროგრესის ნიშნული Q ყოფილა 2-ის ტოლი. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. უნდა ვიპოვოთ A და B რიცხვების ჯამი, თუ A და B რიცხვი ჩაწერილია ორობით სისტემაში. A უდრის 111000 ორობით სისტემაში, ხოლო B უდრის 11111-ს ასევე ორობით სისტემაში. რომ ვიპოვოთ A და B რიცხვების ჯამი, ორივე უნდა გადავიყვანოთ ათობით სისტემაში. პირველ რიგში გადავიყვანოთ 111000 ათობით სისტემაში. ამისათვის უნდა ავიღოთ თითოეული ციფრი და გავამრავლოთ 2-ის იმ ხარისხზე,
randeniți aris darcenili margini, anu randeniți sigriți aris mis margini. Vizclept pirueli ertianit, da masu amravlept ori harishat hutze. Radgan pirueli ertianis margini aris huti cipri. Shemde gadaudivart, shemde gertianse, mas gau amravlept ori harishat otxe, radgan otxi cipri a darcenili, asebe mesam ertianse, იგი გამრავლება. ასევე მესამე ერთიანზე იგი გამრავლდება 2 ხარისხად 3-ზე. დამატებული 0 ხარისხად 2 გამრავლებული 2-ზე. დამატებული 0 ხარისხად 2 გამრავლებული 1-ზე. და დამატებული 0 ხარისხად ორი გამრავლებული 0-ზე. ეს კი უდრის 56-ს. ასევე მოვიქცევით ბერიცხვის შემთხვევაშიც. პირველი ერთიანი გამრავლდება 2 ხარისხად 4-ზე, დამატებული. მეორე ერთიანი გამრავლებული 2 ხარისხად 3-ზე, დამატებული. მესამე ერთიანი გამრავლებული 2 ხარისხად 2-ზე დამატებული შემდეგი ერთიანი გამრავლებული 2 ხარისხად 1-ზე და დამატებული ბოლო ერთიანი გამრავლებული 2 ხარისხად 0-ზე რაც უდრის 31-ს. ჩვენ გვეკითხებოდნენ ა და ბ რიცხვების ჯამს, რომელიც იქნება 56 დამატებული 31, ანუ 87. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. Prizmis țiboebis raudenoba 12-ით მეტია წახნაგების რაოდენობაზე. Sol randomi წვერო აქვს ამ პრიზმას. Tu gvaqs n kutkha prizma. N kutkha prizmas წვეროები აქვს 2n. წახნაგი აქვს n + 2. Ხოლო წიბო აქვს 3n. Და ჩვენ ვიცით, რომ წიბოების რაოდენობა 12-ით მეტია წახნაგების რაოდენობაზე. Anu țiboebis raudenobas 3n udris tsakhnagebis raudenobas n + 2s damatebuli 12. Akedan miwighebt rom n udris 7s. Chven gointeresebda tsveroebis raudenoba anu 2n rats udris 14s. გადავინაცვლოთ შემდეგ ამოცანაზე. 24 რიცხვისგან შედგენილ მონაცემებში ა რიცხვი n-ჯერ მეორდება. მას შემდეგ, რაც ამ მონაცემებიდან 3 ცალი ა რიცხვი წაშალეს, ა რიცხვის ფარდობითი სიხშირე 1/12-ით შემცირდა. უნდა ვიპოვოთ n. რადგანაც სულ ჰქონდა 24 რიცხვი და ა რიცხვი მეორდებოდა n-ჯერ, მისი ფარდობითი სიხშირე იქნებოდა n შეფარდებული 24-თან. Rat შემცირდა 1/12-ით, მას შემდეგ, რაც 3 ცალი ა წაშალეს. რადგანაც 3 ცალი ა წაშალეს, 24-ის ნაცვლად გვექნება 21 რიცხვი. Და თუ ა მეორდებოდა n-ჯერ, ეხლა მეორდება n-3-ჯერ. აქედან ვიპოვით, რომ n არის 10-ის ტოლი. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. Წრიულ სექტორში, რომლის ცენტრალური კუთხე 60 გრადუსის ტოლია, ჩახაზულია წრე, რომელიც ეხება სექტორის რადიუსებს და რკალს. უნდა ვიპოვოთ ჩახაზული წრის რადიუსი, თუ სექტორის რადიუსი 12 სანტიმეტრის ტოლია. დავხაზოთ სექტორი. ცენტრალური კუთხე არის 60 გრადუსის ტოლი. Ავიღოთ წრის ცენტრი და გავავლოთ წრის რადიუსი ხის შეხების წერტილთან, რომელიც მოგვცემს 90 გრადუსიან კუთხეს. რადგანაც სექტორში ჩახაზულია წრეწირი, მისი ბისექტრის აუცილებლად გაივლის მის ცენტრზე.
Anu aia cu cuecneva 30 gradusiani cutre. Ce s-a bamisat? Miu-i rept. Mart cutre s-a cutreț tu, tris centra da ui rept os, ac da oțert as, holo ac bes, miu-i rept. AOB s-a cutreț romelițaris mart cutre, Da cutre ABO aris 30 gradusiani, radganat OB aris bisectrisa. Da 30 gradusiani cutris mopirdapire kathedi martkutkha samkutkhechi aris hipotenuzis nakhvis toli. Anu OA, romelits aris radiusi, OB-s nakhvis tolia. Anu OB aris 2 eris toli. Ასევე შეგვიძლია გავაგრძელოთ OB. დავაწეროთ CSO და 20-ც იქნება რადიუსი. შესაბამისად CB უდრის C-ს დამატებული OB და უდრის R-ს დამატებული 2 R-ი, ანუ 3 R-ს. მეორე მხრივ CB არის სექტორის რადიუსი. Რომელიც ვიცით არის 12 სანტიმეტრი. ამიტომაც 3 ერი უდრის 12-ს და ერი უდრის 4-ს. შესაბამისად, ჩახაზული წრის რადიუსი არის 4-ის ტოლი. განვიხილოთ შემდეგი სავარჯიშო. ეს ABC პირამიდის ABC ფუძე წარმოადგენს ტოლგვერდა სამკუთხედს, რომლის გვერდი 6 სანტიმეტრის ტოლია. პირამიდის SH სიმაღლის ფუძე მდებარეობს AC გვერდის შუა წერტილზე. იპოვეთ პირამიდის სიმაღლე, თუ BC არის 9 სანტიმეტრის ტოლი. პირველ რიგში დავხაზოთ პირამიდა. ფუძეს დავაწეროთ ასოები, AC-ები. და ავიღოთ ეს წვერო. და შევაერთოთ თითოეულ წვეროსთან. SB არის 9-ის ტოლი. ასევე დავუშვათ ეს წვეროდან AC გვერდზე სიმაღლე. დავაწეროთ A-ში. SA-ში მართობულია AC-სი და AC-ს ყოფს შუაზე. ახლა კი შევაერთოთ A-ში და B. რადგანაც ACB არის ტოლგვერდა სამკუთხედი და AC H წერტილით იყოფა შუაზე, ესე იგი HB არის ACB სამკუთხედის სიმაღლე. ანუ ჩვენ გვაქვს ტოლგვერდა სამკუთხედი ფუძეთ ABC. დაშვებულია BH სიმაღლე. AC-ს ყოფს ორ ტოლ ნაწილად. Და ჩვენ ვიცით, რომ ფუძის გვერდი არის 6-ის ტოლი. ანუ BC-ი არის 6, AC-ი არის 6-ის ნახევარი. 3 და BH-ში იქნება პითაგორის თეორემის თანახმად ფესვი 36-9-ს. ანუ ეს უდრის ფესვი 27-დან. რადგანაც HB ვიცით, ახლა შევხედავთ SHB სამკუთხედს. რომელიც არის მართკუთხა, სადაც ვიცით, რომ SB არის 9-ის ტოლი, BH-ში არის ფესვი 27-ის ტოლი და ასევე პითაგორის თეორემის მეშვეობით ვიპოვით SH-ს. SH-ში უდრის ფესვი 9-ის კვადრატს გამოკლებული ფესვი 27-ის კვადრატს. ეს უდრის ფესვი 54-დან და უდრის 3 ფესვი 6-დან. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. იპოვეთ fx უდრის x კვადრატს პლუს bx პლუს c ფუნქციის მნიშვნელობათა სიმრავლე, თუ x კვადრატს პლუს bx პლუს c ნაკლებია 0-ზე, უტოლობის ამონახსთა სიმრავლეა მინუს 4-დან 5 ინტერვალი. fx უდრის x კვადრატს პლუს bx-ი პლუს c
Da, როდესაც ეს ფუნქცია არის უარყოფითი, x-ი ეკუთვნის შუალედს მინუს 4-დან 5-მდე. ავაგოთ ამ ფუნქციის მიახლოებითი გრაფიკი. რადგანაც a არის ამ შემთხვევაში 1 და არის დადებითი, შტოები იქნება ზემოთ მიმართული, ხოლო რადგანაც x-ი ეკუთვნის შუალედს მინუს 4-დან 5-მდე, ანუ x1 და x2 იქნება მინუს 4 და 5. ანუ ამ ფუნქციის გრაფიკი პარაბოლა x ღერცს გადაკვეთს ამ წერტილებში. მინუს 4-ში და 5-ში. და ჩვენ უნდა ვიპოვოთ მნიშვნელობათა არე. რადგანაც მინუს 4-ში და 5-ში ფუნქცია ღებულობს ნულის ტოლ მნიშვნელობას, რადგანაც კვეთს x ღერცს, ამ შემთხვევაში y იქნება ნულის ტოლი. შესაბამისად, თუ x-ის ნაცვლად შევიტანთ მინუს 4-ს ან 5-ს, ფუნქციამ უნდა მიიღოს ნულის ტოლი მნიშვნელობა. მინუს 4-ის კვადრატს 16 დამატებული მინუს 4-ჯერ b, ან მინუს 4b, დამატებული c, უნდა უდრიდეს ნულს. ახლა შევიტანოთ 5x-ის ნაცვლად. 5-ის კვადრატს 25 დამატებული 5b, დამატებული c, უნდა უდრიდეს ნულს. ახლა კი ქვედა ტოლობას გამოვაკლოთ ზედა ტოლობა. მივიღებთ 9 პლუს 9b უდრის ნულს. აქედან b არის მინუს 1-ის ტოლი. ახლა კი რომელიმე ტოლობაში შევიტანთ b-ს ნაცვლად მინუს 1-ს და გავიგებთ c-ს. c იქნება მინუს 20-ის ტოლი. რადგანაც ფუნქციის გრაფიკის პარაბოლას შტოები ზემოთ არის მიმართული, y-ი y0-დან, ანუ უმცირესი წერტილიდან, უსასრულობამდე იზრდება. ამიტომაც ჩვენ უნდა ვიპოვოთ მინიმუმის წერტილისთვის y-კოორდინატი. ანუ უნდა ვიპოვოთ y0. y0 უდრის 4ac-ს მინუს b კვადრატი შეფარდებული 4a-დან. a არის 1-ის ტოლი, c მივიღეთ, რომ არის მინუს 20-ის ტოლი, ხოლო b მინუს 1-ის ტოლი. ჩავსვავთ და მივიღებთ, რომ y0 უდრის მინუს 91 შეფარდებული 4-დან. შესაბამისად, მნიშვნელობათა სიმრავლე ეკუთვნის შემდეგ შუალედს: მინუს 91 მეოთხედიდან პლუს უსასრულობამდე. გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. ABCD ტრაპეციაში A და B C ფუძეებია, ხოლო O არის დიაგონალების გადაკვეთის წერტილი. უნდა ვიპოვოთ AOD და ABC სამკუთხედების ფართობების შეფარდება, თუ BC ისე შეფარდება AD-ს, როგორც 3/4-ს. მოცემული გვაქვს ABCD ტრაპეცია. დიაგონალები გვაქვს გავლებული AC და BD. იკვეთება O წერტილით. BC ისე შეფარდება AD-ს, როგორც 3/4-ს. ამიტომაც BC-ს დავაწეროთ 3x-ი, ხოლო AD-ს დავაწეროთ 4x-ი. თუ BOC სამკუთხედის ფართობი არის S-ი, მაშინ ABO და COD სამკუთხედის ფართობები იქნება K გამრავლებული S-ზე, სადაც K არის მსგავსების კოეფიციენტი. ხოლო AOD სამკუთხედის ფართობი იქნება K კვადრატი გამრავლებული S-ზე. როგორც თქვით, k არის მსგავსების კოეფიციენტი და უდრის AD შეფარდებული BC-სთან. ანუ 4x-ი შეფარდებული
სამ x-თან x-ები შეიკვეცება და კაუდრის 4-მესამედს. ჩვენ გვაინტერესებს აუდე სამკუთხედის ფართობისა და ABC სამკუთხედის ფართობების შეფარდება. Anu unda vipot S aude Shepherde buli S abecestan. Aude sam putxedis partobi ari A kvadrati gamravle buli S Shepherde buli ABC sam putxedis partobi a KS damate buli S Aris otxi mesamedi შესაბამისად გვექნება 16 / 19 S ნიშნულში S გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ და ფრჩხილებში დაგვრჩება კას პლუს 1 ანუ 4/3 დამატებული 1 S-ები შეიკვეცება და გვექნება 16 / 19 შეფარდებული 7/3-დან, რაც უდრის 16/21-ს. Anu, AOD სამკუთხედის ფართობი ისე შეფარდება ABC სამკუთხედის ფართობს, როგორც 16 შეფარდება 21-ს. Გადავინაცვლოთ შემდეგ სავარჯიშოზე. Მეღვინეს დაგეგმილი ჰქონდა გაიყიდა 440 ლიტრის საფერავი და 360 ლიტრი რქაწითელი. Amastan 1 ლიტრის საფერავის ფასი განსხვავდებოდა 1 ლიტრი რქაწითელის ფასისგან. Თუმცა მეღვინემ ორივე სახეობის ღვინის თითოეული ლიტრი გაყიდა ისეთ ერთსა და იმავე ფასად, რომ მთელი ღვინის გაყიდვით მიიღო იგივე თანხა, რასაც მიიღებდა ორივე სახეობის ღვინო, რომ გაიყიდა თავდაპირველად დაგეგმილ ფასებად. Პირველ დღეს მან ამ ახალ ფასად გაყიდა 440 ლიტრი ღვინო და მიიღო იგივე თანხა, რასაც მიიღებდა ამ დღეს გაყიდული საფერავი და რქაწითელი თავდაპირველად დაგეგმილ ფასებად, რომ გაიყიდა. Unda vipavot randomi litri saperavi gaqida pirl dges megune. Saperavi khonda 440 litri. Da vtkva dapirebda gaeqida x larat. Kholor khatsiteli khonda 360 litri. Da vtkva dapirebda gaeqida y larat. Kholo man tiani raodenoba qunisa titeuli litri gaqida akhal fasat. Vtkva gaqida z larat. Ახლა კი უნდა ჩავწეროთ შემდეგი ტოლობა. Თუ ამ 440 ლიტრის საფერავს გაყიდდა x ლარად, ანუ აიღებდა 440 / x და ამ 360 ლიტრ რქაწითელს გაყიდდა y ლარად, ანუ აიღებდა 360 y ლარს, ეს იგივე უნდა ყოფილიყო თითოეული ლიტრი, რომ გაიყიდა z ლარად, ანუ ახალ ფასად. Sul gwaqs 800 litri, anu es unda udrides 800 z. Pirl dges man gaqida 440 litri am akhal fasad da es toli unda iqos tu tavdapirl fasedat gaqitda pirl dges gaqitul saferavs da rkhatsitels. Tvkat pirl dges gaqida t litri saferave. T litrshi aighebda t gamravlebuli x lars. Tu jamshi gaqida 440 litri რქაწითელი გავყიდია 440 - t-ლიტრი y ლარად. Და ეს უნდა უდრიდეს 440 ლიტრი, რომ გაიყიდა ახალ z ფასად. Გვაქვს სისტემა. პირველი ტოლობიდან შეგვიძლია დავთვალოთ z. z უდრის 11x დამატებული 9y შეფარდებული 20. ჩვენ გვაინტერესებს პირველ დღეს რამდენი ლიტრის საფერავი გაყიდა, ანუ გვაინტერესებს t. ამიტომაც უნდა გამოვსახოთ t. t უდრის 440 - 440 y შეფარდებული x - y-თან. ახლა კი მოცემულ გამოსახულებაში z-ის ნაცვლად შევიტანთ 11x + y შეფარდებული 20-თან და მივიღებთ
Oras ormăcda or x. Damat eguli. Asat hmăcda trameti. Y-i minus otxas ormăci y-i. Şefart eguli. X minus y-i. Axlak i ertinarii cevrăb şevkribaut. Anu asat hmăcda trameti y-i. Da minus oras ormăci y-i. Gwekneba oras ormăcda or x. Gamak lebuli, oras ormăcda or y. Nishnolși gwekneba x minus y uțlulă. Axlak im rizxolși oras ormăcda ori gavit anot urchilebs garet. Urchilebsi dapucheba x minus y. Shepherdebuli x minus y. X minus y ebi sheikveceba. Da te utris oras ormăcda ors. Anu pirul dhes meguinam gavita oras ormăcda ori litri saperavi. Rachecheba, șantec magalit. Naturalul rizuta XY seti mimdevroba, knis geometriul progresias, rumis mnișnuli naturalul rizui. Unda vipavot am progresis cevrebi, tut snobili aromati sașolo aritmeticuli Y plus cxris doli. Vocemuli gops X-i, Y-i, da Z-i. Radganac, S cevrebi knia geometriul progresias, Y-i da seve Z-i, șeguțile cealțărot X-isa da kus meșoabit, anu X-isa da geometriul progresis nișnalis sașoalabit. Y-i udris, X-i gamravlebuli kuze, holo Z-i udris, X-i gamravlebuli ku kvadratze. Măcemul i-a văzut x is y is da z is sașoalu aritmeticuli aris y plus cxris doli. Anu x plus y plus z shepherdebuli samtan udris y plus cxras. Axlaki y isa da z is natsvat shevitanot. Şemdeki gamosaxulebebi, y-is natsvat chavtserot x-i gamravlebuli kuze, xolo z-is natsvat chavtsert x-i gamravlebuli ku kvadratze. Es shepherdebuli samtan, udris x-i gamravlebuli kuze damatebuli 9. Mrițhvelidan gavitanot x-i pchkhilebs garet. Pchkhilebshi dakvcheba 1 plus q-s damatebuli q kvadrati. Es udris 3 gamravlebuli x q-ze plus 3 gamravlebuli 9-ze. Ახლა კი 3x q უნდა გადმოვიტანოთ ტოლობის მარცხენა მხარეს. X ისევ გავაფრჩხილებს გარეთ და დაგვიჯდება შემდეგი გამოსახულება. X გამრავლებული q minus 1 ხარისხად 2 უდრის 27. რადგანაც პირობაში მოცემული გვაქვს რომ ნიშნული ნატურალური რიცხვი უნდა იყოს, გვაქვს სულ ორი ვარიანტი. Პირველი ვარიანტია, რომ x არის 27 და q-ს მინუს 1 ხარისხად 2 არის 1 ტოლი. აქედან მივიღებთ, რომ q უდრის 2-ს და ჩვენი პროგრესის წევრები იქნება x 27, y, x გამრავლებული q-ზე, ანუ 27 ჯერ 2, 54. Holo z igwekneba x gamravlebuli q kvadratze, anu 27 gamravlebuli 2-s kvadratze, romelits aris 108 toli. Da gvaqs meore shemtkhova. Am shemtkhovashi x udris 3-s da q-s minus 1 kvadratshi udris 9-s. Აქედან ვღებულობთ, რომ q უდრის 4-ს. შესაბამისად, მოცემული გეომეტრიული პროგრესის წევრები იქნება x უდრის 3-ს
Y-i utris x-i gamravlebuli q-ze, anu 12-s, kholo z-i utris x-i gamravlebuli q kvadratze, anu 3 gamravlebuli 4-s kvadratze, rats aris 48 tori.